90% დაავადება lifestyle, ანუ ცხოვრების წესის პრობლემა, რომელიც თუ დაავადება ვთქვათ გენეტიკურია, თუნდაც დიაბეტი, მაინც იკურნება ვთქვათ სწორი კვებით? კი. კი ბატონო, იკურნება. ჭამით ხვდება ადამიანი ცუდად. ეს საწმელი ჭამითვე შეიძლება გაასწორო ეს პრობლემა. გენეტიკა რატო? ანუ მშობლები, ანუ მამას აქვს დიაბეტი. ხო. იგივე ოჯახში გაიზარდა ბიჭი. ხო. იმასაც აქვს დიაბეტი. ხო. ბრალობს გენეტიკას. გენეტიკას, ხო? მაგრამ ეს რატო არ უყურებს, რომ რას მამა ჭამდა, იგივე ჭამს შვილიც, იმ ოჯახში იგივე ტრიალებს. იქ არის პრობლემა. ოჯახში არის პრობლემა, რომელიც იმან უნდა გაასწორო, რომ მერე მაგათი ბავშვი, რომ მერე კიდე არ დააბრალოთ, მე გენეტიკური მაქვს. ხო. კი, მასეა. დგეს თუ აქ თმის ცვენა, ვიღაცას თმის ცვენა დაიწყო მაგარი. ეს უყურებს, პაპა ჩემი მელოტი იყო, მე მაინც მელოტი გავხდები. მაგრამ იმან თუ შეიცვალა თავისი კვება და ეს ყველაფერი, შეიძლება 15 წელი კიდე გააგრძელო ეს, შეიძლება დამელოტდე, მაგრამ 10-15 წელი გვიან. შეაჩერებს პროცესს. რა საინტერესოა, კვებით თმის ცვენა შეიძლება შეჩერდე? რატო არა?